ხაჭიმს მაჭკადებს მოვამზადებ და ასევე გრანოლას. გრანოლას მოთუშვა ჭირდება ძალიან დაბალ ცეცხლზე დაახლოებით 10 წუთი და მუდმივად უნდა ურიოთ. ნუც არ არის აქ, მაგრამ სამაგეროდ ისეთი რაღაც დატოვა რა ჩვეულებრივი. შენ თავს მართლა ჯი ხანდახან და რაღაც თითქოს არ იმსახურებ კარგად ყოფნას. ზუსტად. ეხაც მგონია რომ ის პატარა ნატალიკო დატოვეს. მე მქონდა, არ ვიცი რატო, მაგრამ დრო ბავშვობაში ვთქვა დედა მიმატოვებდა ძალიან დიდი შიში. დანაკლისი განსაკუთრებით ნანისთან მქონდა ეს საოცარი ემოციური კავშირი და დღემდე მაქვს, რომელიც მე მგონი არც დედაჩემთან და მამაჩემთან არ მქონია. მახსოვს ჯულიარდში რომ ჩავაბარე, ვიღაცამ დაწერა, რომ ნუ რა თქმა უნდაო მოხვდებოდაო ეხაო ნანის შვილიშვილიო, ნუ ეხა სასაცილოა მართლა ხო? დედე და არ შემილია, აი ძალიან ვღიზიანდები. ჯერა ჩემი შესაძლებლობების, იმიტომ რომ მე მენდობიან ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანები. არა როგორც მომღერალმა, როგორც ადამიანმა რა ისწავლე ნანისგან? არაფერი ტყუილა არ ხდება და ესე იგი ეს ესე უნდა მომხდარიყო. რო არ ვიყო მარია კალასი და რო უბრალოდ მართლა ჩემი ჭია გავიხარო და შვილიც არ დავკარგო და მეც შევირგო ეს პროფესია. დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით ბედნიერი ცხოვრება გექნება ვიდრე მარია კალასი. მიუხედავად იმისა, რაც მან ჯვარი მწერია. ხო არა ისე სპექტაკლის დღეს ოპერლის მომღერლები საერთოდ არ ლაპარაკობენ. სრული სიჩუმე არის პირველი მკურნალი ხმის. კი, ნამდვილად. გადაცემა Easy Plate-ის სპონსორია ტექნიკის მულტიბრენდული მაღაზია მეტრომარტი.